მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი ყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა, ასე თემაზე. იღბალი. როგორ მოვიზიდოთ იღბალი? ვნახოთ აბა, რამდენად იღბლიანი ხართ თქვენ, ვინც მიყურებთ ახლა. როგორ ინფორმაცია იქნება თქვენთვის? საინტერესოა, ხო? აბა ვნახოთ. იღბალი. როგორ ხედავს ტარო თქვენს იღბალს? ვიდეოს ბოლოს გაჩვენეთ პროგრამას, რა პროგრამა შედგება, აი იღბლიანი არკანებისგან. იღბლიანი არკანებისგან შემდგარი პროგრამა, ეს იქნება თქვენი, თქვენი გზანკვლევი ბედნიერი იღბლიანი მომავლისთვის. მოახდინეთ კონცენტრირება, ყურადღების კონცენტრირება დასტისკენ. ჩაიფიქრეთ. ყველას გვაქვს რაღაცა სურვილი, ჩაიფიქრეთ თქვენი სურვილი. და ნახოთ აბა, როგორ ხედავს თქვენს იღბლიან მომავალს. როგორ ხედავს კარტი? თქვენს თვალწინ მოხდება არკანების ამოღება. გეტყვით ახლავე, რაც ამოვა, გავშიფრავ. მესამე სამეული. ესე იგი აქ რა ხდება, ნახეთ. რვიანის გვერდები. თქვენ გელოდებათ დიდი ბედნიერება. შეხედეთ. თქვენ გელოდებათ დიდი ბედნიერება. ტუზის ყვავი ამ შემთხვევაში არის აი როგორ გითხრათ, ისეთი ბედნიერება, რომ შეიძლება თავი დაგავიწყდეთ, გესმით? აი რაღაც ემოციური გარღვევა ამ ბედნიერებისგან. ხომ შეიძლება რომ რაღაცა დიდი ბედნიერებისგანაც იყოს სტრესი, ხო? აი სწორედ აი ასეთი სტრესია თქვენთვის, აი ეს დიდი ბედნიერება, რომელიც მოვარდება თქვენ ცხოვრებაში მომავლიდან. აი ნახეთ, ეს იქნება ისეთი მოულოდნელი, გესმით, მოულოდნელი აი რაღაცა სასწაული. მეორე სამეული რვიანის მონეტები, ტუზის მონეტები და ორიანის ყვავი. რვიანის მონეტები, ტუზის მონეტები და ორიანის ყვავი. აქ არის თქვენი როგორი რაღაცა, იცით, აი რასაც იმსახურებს ადამიანი, ხო? აი რასაც სახს რო ვაშენებთ, ხო, უნდა დავდოთ აგური აგურზე, ბლოკი ბლოკზე, ხო, უნდა დავდოთ ჯერ ორია, მერე ოთხი ბლოკია, მერე ექვსი, რვა და ასე შენდება, ხო? თქვენც რაღაც გაქვთ აი ასეთნაირად ჩადებული თქვენ ცხოვრებაში, რასაც აი ახლა მიიღებთ. ხომ გესმით? ახლა მიიღებთ თქვენ აი ამ შედეგს და ეს პერიოდი მოდის თქვენ ცხოვრებაში რაღაცა დიდი წარმატების, დიდი ბედნიერების სახით. იმდენად რომ აი პირველ სამეულშიც ამოვიდა ემოციური გარღვევა ამ დიდ ბედნიერებაზე და აქაც ამოვიდა ორიანი ყვავი. ორიანი ყვავი ეს ნიშნავს ცოტა არ იყოს ემოციებზე, იმოქმედებს თქვენს ემოციებზე და აი როგორი რაღაცა იქნება, მოშვებით რომ ჩაიშვებით სავარძელში, რომ აი ეს რა არის, რაღაცა დიდი გაკვირვებით. თუმცა მინდა გითხრათ, რომ თქვენ არ ელოდებოდით აი ამ არელოდებით ამ ხელას სიხარულს და უბრალოდ ეს არის მოულოდნელი, იმაზე მეტი
ვიდრე თქვენ ელოდებოდით თქვენ ცხოვრებაში. მესამე სამეული. ექვსიანის ჯვარი, ექვსიანის კვერთხები. ექვსიანის კვერთხები თქვენი გასვლა ჩანს პრობლემური რაღაცა სიტუაციიდან, თქვენი გასვლა ჩანს კონფლიქტური სიტუაციიდან, თქვენი გასვლა ჩანს პრობლემური წარსულიდან და თქვენ ცხოვრებაში იწყება ახალი ეტაპი. ახალი ეტაპი შეიძლება ეს 10-იანი მონეტებია. შეიძლება ეს ეხებოდეს დაოჯახებას, შეიძლება ეს ეხებოდეს რაღაც დიდ წარმატებას, რაც თავიდანვე გითხარით. აი ნახეთ, 6-იანი, 6-იანი. 6-იანის გულები. 6-იანის თასები. ეს არის ბედნიერება დღის გზაზე. დღის გზაზე. რა შეიძლება ამას, ეს არის დიდი ბედნიერება. ამას ისე ადვილად მოუყურებ თქვენ. 10-იანის მონეტები, ეს არის დიდი ბედნიერება. დაოჯახება. შეიძლება პიროვნების გაცნობა, რომელიც იქნება ძალიან კარგი პიროვნება. აგრეთვე შეიძლება თქვენი შესვლა რაღაცა სიტუაციაში, რომელიც იქნება ძალიან მომგებიანი სიტუაცია თქვენთვის, გესმით? შეიძლება ის იყოს სამსახური, შეიძლება ის იყოს რაღაცა ოჯახი, შეიძლება იყოს ეს გამგზავრება დაუშვათ, აი რაღაცა რაც მოგიტანთ დიდ ბედნიერებას, დიდ კმაყოფილებას. აი ეს იგი ამას მე არ ვიცი რა უნდა დავამატო აი ამ პროგრამას. უბრალოდ არ მინდა რომ გავაფუჭო სხვა დამატებითი არკანებით. იმდენად კარგი, ესე იგი ჩვენ საუბრობთ ასეთ თემაზე. იღბალი, იღბლის მოზიდვა, ხო? იღბლის მოზიდვა. ამოვიდა ესეთი კარტები, რომ ფაქტიურად ჩანს თქვენი მომავალი, ძალიან იღბლიანი, ძალიან ესეთი სრაფი ტემპებით რომ რაღაცა მოვარდება, რაღაცა ესეთი სიხარული. შეიძლება სულაც იცით როგორი რაღაცაა რომ შეიძლება უცბად აი რო ამარცელოდებით ისე გაიცნოთ ვიღაც მამაკაცი ან თუ თქვათ მამაკაცი მიყურებს ახლა ქალბატონი გაიცნოთ და თქვენ ხართ დასაოჯახებელი და აი ძალიან მოგეწონებათ ეს ქალბატონი ეს მეორე ნახევარი ძალიან მოგეწონებათ და თქვენ ქალბატონებო ვინსაც გაიცნოთ ძალიან მოგეწონებათ შეგიყვარდებათ და მოკლედ აი გაგრძელება ექნება აი ამ მოვლენებს ძალიან კარგი. მოკლედ იღბალი. იღბალი მოვა თქვენს კარებსე და აი ეს ჩანს აი ამ არკანებში. აქედან შემიძლია, ესე იგი, ამოვკრიფო კიდევ დამატებით, ესე იგი, უფრო გავაძლიერო ეს პროგრამა. ეს და ეს. და აი ესეც კარგია. ესეც კარგია. ხო, აი აქ კიდევ მოდით ასე გავაკეთოთ. კიდევ დამატებით, კიდევ შევეკითხოთ, მოდით. დამატებით, უფრო განვამტკიცოთ ეს ინფორმაცია. ნუ გეშინიათ. ღმერთი მოწყალია, ყველაფერი კარგად იქნება, შეგინარჩუნდებათ ეს ბედნიერება, ეს ბედნიერი ინფორმაცია. ვნახოთ, აბა კიდე დამატებით ამოვიღოთ სამი არკანი. როგორ ხედავს თქვენს მომავალს? იღბალი, თქვენს იღბალს როგორ ხედავს მომავლიდან? თუ ახლა მოდით აი ამას და შევეკითხოთ აი ამას. შევეკითხოთ. ესე იგი, ვისაც აქვს მაგალითად დღეს საფიქრალი რომ უნდა დაოჯახება, ხო? დაოჯახება, აი იმათვის ამოდის აი ესეთი ინფორმაცია, აი მომავლიდან მოდის აი ესეთი პიროვნება, ძალიან ესეთი თამამი ნაბიჯებით. ეს თქვენთვის არის. ანუ იღბალი, ხომ გესმით? იღბალი. ეს მეორე დასტიდან ამოვიღეს არკანები, შეგიძლიათ დასკრინოთ. ვინც ელოდება ბედის გახსნას? თქვენ გელოდებათ ესეთი შეხვედრა, ესეთი სიყვარული და პიროვნებისგან ესეთი აქტივობა. მისი გრძნობები. ღმერთმა ბედნიერად გამყოფოთ.
ასეთი იყო ჩემო კარგებო, ჩვენი დღევანდელი საუბარი. თქვენთვის გაიშალა ორი დასკა, ერთი კლასიკური კარტი, რომელიც მე მიმაჩნია, რომ უფრო ძლიერია ინფორმაციულად, ვინაიდან იკითხება როგორც ტაროს ინფორმაციით, აგრეთვე თავისივე ინფორმაციაც აქვს ამ კარტს. და გავშალეთ მეორე ტარო, კლასიკური ტარო. ჩემო კარგებო, მინდა გესურვოთ იღბლიანობა, იღბლიანი მომავალი. ვისაც ვთქვათ, თვლით რომ არ ქონდათ ისეთი წარსული, ღმერთმა ქნას რომ მომავალი ქონოდეთ ბედნიერი და იღბლიანი. ესე იგი, ჩვენ დღეს გავშალეთ ორი დასტა იღბალზე, იღბლის მოზიდვაზე და აი ეს ეკრანზედაც ჩანს იღბლის მოზიდვა. ნახეთ, დააკვირდით მადლი, რომელიც კოსმოსიდან გადმოდის. დაყომდით აი ამ ეკრანთან დაყომდით, უყურეთ, მოახდინეთ კონცენტრირება და იფიქრეთ თქვენს ჩანაფიქრზე. და ეს მადლი თქვენზედაც გადმოსულიყოს, სამყაროს მადლი. კარგით. ასეთნაირად შემოკარგებო ჩვენი დღევანდელი საუბარი დასასრულს მიუახლოვდა. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დაალაიქეთ, მოიწონეთ, ეს მადლიერება აუცილებელია ამ ძვირფას ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ. აუცილებელია თქვენთვის პირადად, როგორც ასეთი, პირადად თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს. 599577343. ვიმეორებ, 599577343. დამირეკეთ, დამიმეზიჯეთ. თქვენთვის, უშუალოდ თქვენთვის, ესე იგი, კარტებისგან შევქმნი პროგრამას იღბლიანი არკანებისგან და გადმოგეცემათ. თქვენ დასკრინავთ და შეინახავთ იმ პროგრამას. ასეთი პროგრამა იქნება თქვენთვის გზამკვლევი, როგორც თქვენი მომავლისთვის. ნებისმიერ საკითხში, თუ გინდათ კარიერაში, თუ გინდათ პირად საკითხებთან დაკავშირებით, თუ გინდათ პიროვნებასთან დაკავშირებით, რომ თქვენგან არ წავიდეს და იყოს თქვენი ერთგული, სხვადასხვა საკითხებთან დაკავშირებით. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის მფარველობა. მომავალ შეხვედრამდე.